სპორტი ჩემთვის ყველაფერია, ბავშვობიდან დღემდე. თითოეული დღე ბრძოლაა საკუთარ თავთან, ფიზიკურ შესაძლებლობებთან, ტკივილთან, დაღლილობასთან. ეს ბრძოლა კი ყოველთვის ღირს, როცა ბოლოს გამარჯვებას გრძნობ. დღეს მსოფლიო ჩემპიონი ვარ, მაგრამ წარმატების უკან დაუღალავი შრომა, ტრავმები და დიდი დატვირთვაა. ასეთ რეჟიმში კი საკუთარ სხეულს უნდა უსმინო, რადგან ზუსტად იცი, რომ ბრძოლაში გამარჯვებისთვის შესაძლებლობების მაქსიმუმი უნდა აჩვენო. სწორედ ამიტომ ვენდობი ნიუ ჰოსპიტალსის რადიოლოგიის ცენტრს. მთლიანი სხეულის მაგნიტურ-რეზონანსული ტომოგრაფია ჩემთვის რეგულარული სამედიცინო გამოკვლევების ნაწილია, რომელიც მეხმარება ჩემს თავში ბოლომდე დარწმუნებული ვიყო. ზუსტი დიაგნოსტიკა უმაღლესი გარჩევადობის აპარატურა და ნიუ ჰოსპიტალსის სპეციალისტების გამოცდილება ჩემთვის არა მხოლოდ დროის დაზოგვის, არამედ თავდაჯერობლობისა და სიმშვიდის მთავარი წინაპირობაა. დროულად დაგეგმილი სამედიცინო შემოწმება ჯანმრთელი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. ჩემპიონობა გამარჯვების ბოლო ნაბიჯია, ჯანმრთელობაზე ზრუნვა კი მისი დასაწყისი.